ჯან მრთელი ქალი ამ სახელწოდების კონფერენციას მასპინძლობს თბილისი. ღონისძიებაში მონაწილეობას იტალიელი, თურქი, ებრაელი, უკრაინელი და რუსი ექიმები იღებენ. უცხოელი და ქართველი კოლეგები ერთმანეთს უშვილობის მკურნალობის უახლეს მეთოდებს უზიარებენ და მსოფლიოში გინეკოლოგიური პრობლემების გამო ქალთა სიკვდილიანობის შემცირების გადაჭრის გზებზე მსჯელობენ. საერთაშორისო კონფერენცია კლინიკა კარაბს მედლაინის ეგიდით ხორციელდება. წლიდან რეპროდუქტოლოგია გინეკოლოგიაში ასეთი საერთაშორისო კონფერენცია არ იყო ჩატარებული საქართველოში. ცოდნის გაცვლა ქვეყნისთვისაც გადასარევი რამ არის, ვინაიდან მომზადებული სპეციალისტი, ეს არის ქვეყნის წინსვლა. ქალის ჯანმრთელობა ყველა ასპექტში მთელი მსოფლიოსთვის უმნიშვნელოვანესი გამოწვევა. რეპროდუქტოლოგია ბოლო ათწლეულის განმავლობაში მნიშვნელოვნად განვითარდა. ის, რაც ადრე მედიცინისთვის წარმოუდგენელი იყო, ახლა უკვე შესაძლებელია. ჩვენ ამ დარგის ექიმები ვეხმარებით ქალებს, რომ გახდნენ დედები.